Режиссер Туалет Станахули Меоце Саукуни Скола Зегамур Чеули Картвели Мхатуре Бишотико Каланда Дзехал Пилм Зе Мушеоп Шромлис Мтаварик Миребит Сторет Касули Саукуни Схеловане Биария. Мхатуре Птанерта Режиссер Ис Объектив Шисхват Шнобили Адамияне Бит Смахутнен. Слабий смеговропис миухедават нани брегуа за зураб нижарец из Молберти цимпируала тагмочинда. Шемокмедевити процессит портрет из авториза моделит схуйси намушеврис мтавари гмиреби гахтенен. Чем и сахиде, рато гинара преска гагет, вергеби, ам преска, санс, соли, накуте бия, ламази, мргуали, туалю. Кинофрескები შესაქმნელად ჩოტიკო კალანდაძემ მეოცე საუკუნის ხელოვანების შეარჩია და დიდი მხატვრის ყველაზე ინტიმურ სამყაროში შეღწევის უფლება მოიპოვა. Ჩოტა იღებს ხოლმე რაღაც ფილმებს, ნახემე სხვა, ძალიან ლამაზი კინოა. Да, а ეს დღევანდელი რასთან არის დაკავშირებული, მე კარგად არ მეცნობ, ну, აჩვენებს რა. Ხატვის პროცესი. Ам проекте талтахни, потому что тема ძალიან საინტერესოა და მართლა და ზურას ხელში აღმოვჩნდი. Ხა არ ვიცი მე ამას რასაც რას გააკეთებს. Ჯერ არა ვარ მე. Ხა ხრო უყურებ, მაგრამ შემისრულდა ნატბრა. Რომ ჩემი უსაყვარლესი ზურა დამხატა, თუმცა ამაზე ადრე დაიწყო ჩემი პორტრეტის ხატვა. Ხატვის პროცესის გარდა ცნობილი ხელოვანის მუშაობის ტექნიკის და პრინციპების შესახებ მასალის გაერთიანება შოთიკო კალანდაძემ მომავალი თაობების შემეცნებისთვის გადაწყვიტა. Თვლის, რომ მომავალში მისი კინოპოეზია ფერმწერების და სხვა ხელოვანების შესახებ ისტორიულ მნიშვნელობას შეიძენს. Კონცეფცია ესეთია: დიდი მხატვარი, ჩემთვის დიდი მხატვარი და არა მარტო ჩემთვის, ბატონ ზურაბ ნიჟარაძე დახატავს ნამუშევრებს ამ ფილმში. Რომ მომავალ თაობამ იცოდეს თუ რა არის სწორი პრინციპით ხატვა. Აი ეს არის ჩემთვის ყველაზე მთავარი. მაგრამ ეს ჩემი აზრით, ბატონ ზურაბ, ხო ჩემი აზრი მაქვს. Და ეს ყველაფერი მინდა გადავიღო როგორც ფრესკები. Რო იყოს სანახაობრივად კარგი, რამდენადმე გამომივა არ ვიცი. Ზურაბ ნიჟარაძის გარდა შოთიკო კალანდაძე კიდევ არაერთი მხატვრის სახელოსნოს კარს შეაღებს. Საბოლოო შედეგს კი მომავალ მხატვრებს სამაგალითო ნიმუშად უტოვებს. Ასე იყო დღის მთავარი თემები და კურიერი 9:00